მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ხილვა შეგიძლია სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ მწერების მავნებლობაზე ზაფხულში, სეზონიც ასეთია და უფრო იმატებს სხვადასხვა სახეობის მწერების რაოდენობა და შესაბამისად საფრთხეც ჩნდება ჩვენი ჯანმრთელობაზე იმის მხრივ, რომ რაიმე დაავადება გამოიწვიოს, თუმცა უფრო კონკრეტულად როგორ უნდა დავიცვათ თავი მავნებლობისაგან და რა დაავადების გაუწევი შეიძლება იყვნენ. ისინი დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ და საინტერესო რჩევებს ექიმი პედიატრი, ახალციხის ჯანდაცვის სამსახურის ეპიდემიოლოგი ქალბატონი ქეთევან ჯინჭველაძე მოგვცემს საინტერესო რჩევებს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ გვითხრათ, წერების ძირითადად რომელი წერები არის ზაფხულში გავრცელებული და რამდენად საშიში არიან ისინი ჩვენთვის და ჩვენი ჯანმრთელობისათვის. მოგესალმებით ქალბატონო ლუბა და მადლობას გეხდით გადაცემაში მოწვევისათვის. ნამდვილად აქტუალური თემაა ზაფხულისათვის მწერები, ნამდვილად წუხს მოსახლეობა მწერებით ზაფხულის სეზონისათვის, ამიტომ რამოდენიმე რჩევა მე მგონი უპრიანი იქნება, რომ მივცეთ თქვენი გადაცემის, თუნდაც თქვენი გადაცემის მეშვეობით. კი ბატონო, წერების შესახებ. დიახ, აი რა მწერები არის ეს ძირითადად გავრცელებული და რამდენად საშიშია, რომელ მწერებზეა საუბარი, რომელიც ასე მასიურად ვრცელდება ხოლმე ზაფხულში და შეიძლება შეგხვდეს ხშირად. ნამდვილად არსებობს საშიში მწერები დედამიწაზე და ნამდვილად ძალიან ბევრ ზიანს აყენებს ადამიანებს, თუმცა მწერები ყველა მავნე არ არის, მწერია იგივე ფუტკარი, რომელსაც სახლი მოაქვს და სხვათა შორის დედამიწა არის გარემო, სადაც ყველაზე მეტი პოპულაცია არის მწერების, ყველაზე კარგად მრავლდება და მოიცავს მთელს დედამიწას, ნუ ჩრდილოეთი პოლუსისა და სამხრეთი პოლუსის გარდა ამისა მინდა გითხრათ, რომ წერები გაცილებით მეტია იმ ქვეყნებში, სადაც მეტია სითბო, სადაც უფრო დიდხანს გრძელდება გაზაფხული და ზაფხულის სეზონი. ასეთ ქვეყნებში, რა თქმა უნდა, მოსახლეობა გაცილებით მეტად წუხს მწერებისაგან და ალბათ სწორედ სიცხე და მაღალი ტემპერატურა ამისაზე, როცა ზაფხულში თუნდაც ჩვენთან გვაჭუხებენ ხოლმე მწერები. ოპტიმალურია მათი გამრავლებისათვის ეს თბილი ქვეყნები, ცხელი ქვეყნები და ნუ კიდევაც მრავლდებიან ძალიან. Ну ახლა საქართველოს როგორც მოგეხსენებათ, არის გამყოფი ევროპასა და აზიას შორის და რომ გითხრათ, ესეთი ძალიან საშიში მწერები, როგორიც არის მაგალითად უფრო ჩვენ სამხრეთით და აღმოსავლეთით, აი ესეთი მავნე მწერები ჩვენთან იშვიათია. რითიც ძალიან არის შეწუხებული მოსახლეობა ჩვენს ქვეყანაში, ეს არის კოჰო ზაფხულობით, რომელიც მართლა ძალიან გვაბეზრებს თავს და მართლა ძალიან დიდ დისკომფორტს გვიქმნის. გარდა ანუ ზედაპირულად კოღოს ნაკბენის დროს რაც ემჩნევა ადამიანს და რაც თვითონ ჩვენგანს ასე ვთქვათ გამოგვიცდია კოღოს ნაკბენი, შესაძლებელია თუ არა ეს კოღო საშიში იყოს, ან რომელიმე სახეობა ხომ არ არსებობს კოღოსი, რომელიც ჩვენთან არის შესაძლებელია იყოს და ჩვენი ასე ვთქვათ ჯანმრთელობისთვის საშიში იყოს და რომელიმე დაავადების გამომწვევი. თქვენ მოგახსენებათ ესეთი დაავადების შესახებ მალარია, რომელიც ბობუქრობდა სოფლიოში და მათ შორის საქართველოში 20-იან წლებში, მოხდა ამ დაავადებასთან გამკლავება საქართველოში, თუმცა არის მსოფლიოში კიდევ 100 კერა მალარიისა, სადაც ეს დაავადება ბობუქრობს და ვერ კოღო ავრცელებს ამ დაავადებას. ესეთი სახეობაა კოღოსი, ანოფელისი, ნუ მრავალი სახის კოღოები არსებობს სახეობის და მათ შორის არის ერთ-ერთი კოღო, რომელსაც შეარქვეს ანოფელისი ფელესი და რომლის კუჭნაწლავის ტრაქტის გავლის შედეგად ერთ-ერთ ციკლს განვითარებისა ეს მალარიის გამომწვევი საჭიროებს და ესეთი დასნებოვნებული და ინფიცირებული უფრო სწორად კოღოს ნაკბენი არის მისი მიზეზი, რომ ადამიანის ორგანიზმში შეშხაპუნდება ასე რომ ვთქვათ გამომწვევი
და მიდის ეს დაავადება. დაავადება ახლა დღესდღეობით ახლა თქვენ ციცით და ჩვენმა მოსახლეობამ ძალიან კარგად უწყის, რომ ეს დაავადება დღეისათვის აღარ წარმოადგენს ისეთ პრობლემას, როგორც მაგალითად თქვენი ბაბუების თაობისათვის, იმიტომ რომ ძალიან გაცხსმენია, რომ მალარიისგან დაავადებულან. კერები ახსენეთ, რომ დღესაც არის არაერთი კერა მსოფლიოში. საქართველოს თუ არის ამ კერებს? საქართველოში მინდოდა მეთქვა, დასავლეთ საქართველო იყო და ალაზნისველი ესეთი კერები მალარიისგან, ანუ იცით როგორ არის, აი ეს ოღო ძალიან კარგად, ნუ კარგად კი არა, მისი ცხოველმოქმედებისათვის აუცილებელია წყლიანი გარემო, ტბა, გუბე, გამიგეთ და ახლა საბედნიეროდ ახალციხე და ჩვენი რეგიონი სამცხე-ჯავახეთი მშრალი რეგიონია და მთლად კარგად ეს ნაკლებია, მაგრამ სადაც ეს ჭარბწყლიანობა, ჭაობიანი მოჭაობებული გარემოა, იქ მისი განვითარება სათავის იდეალური პირობებია და დღესაც სხვადასხვაგვარის სახელმწიფო პრევენციულ ღონისძიებებს, აი დასავლეთ საქართველოში ატარებს, რომ აი ამან არიფეთქოს კიდევ და კიდევ პრევენციულ ღონისძიებებზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ. და საინტერესოა სიმპტომები, თუნდაც იმ მწერების ასე ვთქვათ ნაკბენისგან გამოწვეული სიმპტომები, რომელიც დღეს ჩვენთან არის სამცხე-ჯავახეთში და ახლაც გვხვდება ამ სეზონზე, თუნდაც როგორია სიმპტომები და ეს სიმპტომები რამდენად საშიშია და რამდენად აუცილებელია, რომ რომელიმე სიმპტომი მის დროს მივიდეთ ექიმთან და შესაბამისი მკურნალობა ჩავიტარეთ. იცით რა შეესაქმა, ესე რა ქვია, ნუ ახლა რაც უფრო ალერგიულია ადამიანი, რაც უფრო ზუსტი იმუნიტეტის მატარებელი ადამიანი, მით უფრო ძნელია მისთვის რაღაცა ნებისმიერი წონასწორობიდან გადახრა, მათ შორის მწერის ნაკბენიც. ახლა გვინახია ჩვენ, რომ შეუმჩნეველი ხდება მწერის ნაკბენი ვიღაცისთვის, მაგრამ ვიღაცისთვის საოცარი ალერგიული რეაქცია მოყოლია. ეს ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა. და ძალიანაც გაჭირებია ესეთი რაღაცები, გვინახია აი ვიღაცას 10 ნაკბენი არაფერს ვნებს და ვიღაცისათვის ერთი ნაკბენი შეიძლება იყოს გამომწვევი ამ ალერგიული რეაქციის. Ну, ახლა რა გირჩიოთ? მართლაც ეს გუბეები არ უნდა იყოს რა, აი რაღაც ეს დაჭაობებული ადგილები ჯობი არ გქონდეს რაღაცანაირად ამოვაშოთ, ან მცენარეები დავდოთ, ან მიუყაროთ რაღაცა, ნუ აი ეს დაჭაობებული ადგილებში ეს კოღოები ძალიან მრავლდებიან. და გარდა ალერგიული თვისებებისა, რა სიმპტომები შეიძლება გამოიხატოს, ანუ როგორ ვლინდება, ასე ვთქვათ, კი თუნდაც კოღოს, თუნდაც სხვა ამწერების შეგვეძლო თქვით ვისა პროტამის შესახებ, რომ მალარია არის ეს, ანუ ბელდის ისეგნა მაგლუბა ღმერთს ეს აქ არა გვაქვს და ახლა შეიძლება შეგვეშალოს ალერგიულ გამონაყარში. არის ხოლმე ესეთი შემთხვევა, რომ აი ვერ გაგვირკვევია ეს არის ნაკბენი თუ ეს არის ალერგია. Ну აი ახლა რა, უნდა იყოს ცენტრი ჩაჩვლეტილი ადგილის. კი ბატონო. უნდა დავეწეთ. შეინიშნებოდეს, რომ ეს არის ნაკბენი ნამდვილად, ხო? დიახ, ეს არის ნაკბენი და თანაც უნდა შევხედოთ ახლა. დასაცულის დაფარულ ადგილებში არ ვითარდება, ეს არ არის ეს კოღოს ნაკბენი. დასაცულის დაფარულ ადგილებში უფრო ალერგიისკენ გადავიხრებით ხოლმე, გამიგეთ აი ამაშია საქმე. Ну დამცავი ბადეები ძალიან კარგი საშუალებაა მსოფლიოში მიღებული. და ნუ ახლა თუ ვინმე ასე ძალიან ჰიპერმგრძნობი არის ამ ნაკბენებისადმი, ნუ დამცავი ბადეები და აი გარშემო აი ესეთი დაჭაობებული წყალსატევების გუბურების მოსპობა. კი ბატონო, თქვენ საუბრობდით ალერგიაზე და ალერგიის გარდა შესაძლებელია რომელიმე ასე ვთქვათ ცოტა მძიმე დაავადება გამოიწვიოს? რომელ დაავადებებზე საუბარი? Ну აი ახლა ჩვენი რეგიონის თვის ძალიან სიმპტომატურია ესეთი ყირიმკონგოს ცხელება, თქვენ ალბათ მოსმენილი გექნებათ ამის შესახებ. გვაქვს არწასულა წელი, რომ არ იყოს რამოდენიმე შემთხვევა აი ესეთი დიაგნოზი, რომ ისმება ჩვენი რეგიონის მოსახლეობაში. ეს პირუტყვისგან ცელდება ხო? ეს ძირითადა არის რომელიც ცხოვრობს მასთან პირუტყვთან, დიახ, და რომელშიც არის აი ამ ყირიმკონგოს გამომწვევი
ვითარდება და მისი ნაკბენით შემდეგ გადაწყვეტს, შორს ენდემური კრეგერა, ხალციხე ასპინძა, მუშაობს საზოგადოებრივი ჯანდაცვა, მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციები, ძალიან სერიოზული მუშაობას ატარებენ, ისეთ ყოველწლიურად ჩამოდიან, ველდაველდასდევენ ტკიპებს, იკვლევენ რამდენად დაავადებულია და აი ზუსტად აი ამ ხალხმა. კი ბატონო, შორის ამ ბოლო პერიოდში ჩვენ გვქონდა ამაზე ასე თქვა საუბარი და ასე თქოს, რომ ბოლო წლებში, ბოლო წელს მით უმეტეს შემცირდა მკვეთრად ყირიმ გონგოს გამოვლინებები, შემთხვევები. კი ბატონო, იცით რა არის ქალბატონულობა? მინდა გითხრათ, რომ გვქონდა ჩვენ პერიოდი, როდესაც აი არ დიაგნოსტირდებოდა, იმდენად ეს უცნობი იყო, ანუ კვლევა არ ხდებოდა ამ მიმართულებით, რომ არ დიაგნოსტირდებოდა და ვერც ისმებოდა დიაგნოზი თუ რა ხდება. ყირიმ გონგოს ჰემორაგიული ცხერება, მაღალი ტემპერატურით, სისხლდენებით, მათ შორის ცხვირიდან სისხლდენით, მათ შორის საშულოსნოდან, კუჭიდან, რა ვიცი, კუჭნაწლავის ტრაქტიდან სისხლდენებით ხასიათდება და დაუშვათ, ცოტა წინა პერიოდში ეს რაღაცა სიმპტომურად მიდიოდა და სულაც ვერ ვამბობდით ამ დიაგნოზს, მაგრამ აი მკვლევების შედეგად, ამ ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევების შედეგად ჩვენ უკვე შესაძლებელი გახდა დიაგნოსტირება, რომ დიაგნოსტირება და შეგვიძლია ვებრძოლოთ იმ ტკიპას, რომელიც ამისი გამომწვევია. ჩვენ ძალიან ბევრს ვსაუბრობთ მოსახლეობას ამის შესახებ, თუ როგორ უნდა მოიქცეს ამ ტკიპის ნაკბენი შემდეგ, რომ არ უნდა ამოიგლიჯოს ეს ტკიპა, იმას თავისი მოშორების წესი აქვს და ასე შემდეგ. მერე რამდენი ხნის განმავლობაში უნდა დააკვირდეს და თუ გამოჩნდა ეგ ტემპერატურული რეაქცია, თუ გამოჩნდა ეგ სისხლდენა, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. იცით რა შესაქმნა, ხო ჩვენთან სოფლად ყველას აყავს ხო მეურნეობა და ტკიპაც ბევრია. ყველა ტკიპას ნაკბენი კი არ იწვევს ამ დაავადებას, არის ახლა რაღაცა პანიკურადაც მოგმართავს ხოლმე მოსახლეობა, აიმე ტკიპამ მიკბინა. Ну რა თქმა უნდა, ახლა ჩვენც გვიკბინაოდეს ხაც ტკიპამ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა განვითარდეს დაავადება. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ მომდევნო დღეებში ამ გამოჩნდება რაღაც ესეთი სიმპტომები, ხო, ეს უკვე საყურადღებო უნდა გახდეს და ყურადღების მიღმა არ უნდა დადგეს. კი ბატონო, აი მომართვენობაზე მინდოდა მეკითხა ქალბატონო ქეთევან, თუნდაც აი ტკიპებთან დაკავშირებით, თუნდაც კოღოებთან, რამდენად თუნდაც გასულ წელს, თუნდაც წელს, რამდენად ხშირია ხოლმე მომართვიანობა, რამდენად მომართვიანობა? ჩვეულებრივად, ჩვეულებრივად არის, ну ძირითადად ახლა გაზაფხული შემოდგომის პერიოდში არის ეს მომართვიანობა ტკიპაზე და აი ამ პერიოდში არის მომართვიანობა კოღოს ნაკბენებზე, ბავშვებში ძირითადად, რომლებსაც ასეთი ჰიპერმგრძნობელობა აქვთ წერის ნაკბენის მიმართ, უფრო ალერგიული ქართულებები. კი ბატონო, თუმცა საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ ამ ეტაპზე და ახლა, რომ ანუ ჩვენს, თუნდაც ჩვენს რეგიონში არ არის გავრცელებული ისეთი მავნე მწერები, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული დაავადები და სერიოზულ დაავადებამდე მოგვიყვანოს, თუმცა მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ და მაინც ასე ვთქვათ თავის დაზღვევის მიზნით აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს, თუ რა თქმა უნდა. დაპარტვით დაუბრუნდები მალარიის თემას, იმიტომ რომ იცით რატომ რაღან ვლაპარაკობთ წერებისა ესეთ მალარიაზე? მალარია ნომერი პირველია ამ ხრივ და მაინც რჩება ხო ნომერ პირველ პრობლემად და მართალია დასავლეთ საქართველოს და ეს მაგოდახის მიდამო, ალაზნის ველი გასუფთავებულია ესეთი მისგან, მაგრამ არის შემოტანილი შემთხვევები. იცით ახლა არის ძალიან დიდი მიგრაცია, მოგეხსენებათ მსოფლიოში ძალიან დიდი ტვირთბრუნვებია და აი ამ გზით შემოტანილი ინფექციური დაავადებები ჭარბობს. მით უმეტეს ჩვენ საზღვისპირა რეგიონი ვართ ამ შემთხვევაში საქართველოს. ხო, უფრო უჭირს ამ ხრივ, რა თქმა უნდა, დაასავლეთ საქართველოს. გამიგეთ, იქ შემოტანილი ძალიან ადვილად, ასე რომ ვთქვათ, მოწყალობა მისთვის მოსაწონი გარემო პირობები ხდება და თუმცა ჩვენი სახელმწიფო ახლა იმ სტადიაშია, რომ მალარიის ელიმინაციის პროგრამაშია ჩართული, ანუ უნდა დავიკიდოთ, ესე იგი უნდა მოვიპოვოთ სტატუსი მალარიისაგან თავისუფალი ქვეყანა.
ძალიან კარგი. Და ვიდრე ჩვენს გადაცემას დავასრულებთ, თითქმის ამოიწურა უკვე ჩვენი საერთო, რომ აუცილებლად თქვენ ძალიან ბევრ პრევენციულ ღონისძიებებზე საუბრობთ, მათ შორის ჭაობიანი ადგილები და ასე შემდეგ. საინტერესოა და ამ მხრივ მივცემთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რჩევებს, მით უმეტეს აი ამ პერიოდში, როცა მწერების გავრცელება დიდია, რა ჰიგიენა რა როლს თამაშობს ზოგადად და ამ პრევენციის მიზნით რა ჰიგიენური, ასე ვთქვა, წესები უნდა დავიცვათ იმისათვის, რომ ასე ვთქვა, თავიდან ავირიდოთ ეს მწერები. Ну, მწერია კილი, ხო მართალია რა და ხო, ახლა უმეტესად დაგუბაროს, მასაც გადახონდა ეს ტიპები და რაღაცები აღარ არის ამაზე. Ну, რა თქმა უნდა, ჰიგიენა ყოველთვის და ყველგან. ყველგან და ყოველთვის პირადი ჰიგიენა და გარემოში, გარემო პირობებში არსებული, ესე რა ქვია, გარემო ადამიანისა და ცხოვრების იმ გარემოს ჰიგიენა. ხო, ნარჩენები არ უნდა დარჩეს. აი, ნარჩენებზე ძალიან კარგად მრავლდება ყველანაირი არასასურველი მიკრობი თუ მწერი თუ მღრღნელი. ანუ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს აი ამ ჰიგიენას, დასუფთავებას, ოჯახის დასუფთავებას, ნამცეცები, ნაგავი უნდა იყოს დაცული, ქალაქის დასუფთავებას, ჩვენს გარშემო. ხო, ყოველთვის რა თქმა უნდა, სახელმწიფო ვერ გამოგეკიდება ცოცხით და აქან დაზით, ხო მართალია? ეს ყველა ჩვენთაგან ისვალია, რო ამაზე ვიზრუნოთ, რომ ჩვენს გარშემო, ჩვენს ოჯახებში, ჩვენ ქუჩებში, ჩვენ სოფლებში, ჩვენ ქალაქებში იყოს წესრიგი, სისუფთავე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ქეთევან, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის და ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენ სეზონზე ზაფხულში მწერების მავნებლობაზე საუბრობდით, რისის აშიშროებაც, როგორც უკვე ჩვენმა სტუმარმა თქვა, განსაკუთრებით სწორედ ამ პერიოდში არის ხოლმე. და ჩვენ გაცემის სტუმარი იყო ექიმი პედიატრი, ახალციხის ჯანდაცვის სამსახურის ექიმი ეპიდემიოლოგი ქალბატონი ქეთევან ჯინჭველაძე. მადლობა გადაცემ მაში მონაწილეობისათვის. მე დავამშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.